საჯელახსრულების სამინისტრო პატარაციხეების მოდელზე გადასვლას გეგმავს. ამის შესახებ საჯელახსრულებისა და პროფაციის მინისტრობის კანდიდატმა პარლამენტში რამდენიმე კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე განაცხადა. კახაკახიშვილის ინფორმაციით, პატარაციხეების მოდელის ფარგლებში უკვე შემუშავებულია პროექტი, რომელიც 500-კაციანი ციხეების აშენებას ითვალისწინებს. მინისტრობის კანდიდატმა ასევე იმ სარგებელზეც ისაუბრა, რომელსაც მშარდებული საჯელის მოხდიცას მიიღებს და საჯელის ვადას შეიმცირებს. ამ მხრივ კახაკახიშვილის ინფორმაციით უკვე მზადდება კანონ პროექტი, რომლითაც ციხეში დასაქმებულ პატიმრებს საჯელის ვადა შესაბამისი ფორმულით შეუმცირდებათ. 26 ივნისს წამების საერთაშორისო დღეს საზეიმოდ დავხურავთ ავადსახსენებელ ნომერ 17 დაწესებულებას, აღნიშნა კახიშვილმა პარლამენტში. ის იმედოვნებს, რომ ნომერ 17 დაწესებულების მსგავსი საპატიმრო საქართველოში აღარასოდეს აღარ იარსებებს.